მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელსაც მიმდინარეობს აი ახლა საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. ნაბიჯები მისგან. რას მოგიტანთ აი ეს ნაბიჯები? ძველებურ ბედნიერებას თუ ბოლოდროინდელ გაუგებრობებს და კამათს? ვნახოთ აბა, რას მოგიტანთ ეს ნაბიჯები? ნაბიჯები მისგან? პირველი შეკითხვა იქნება ასეთი: როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? კარტი, აი ეხლა ეს არის ჩვეულებრივი კარტი. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? კარტი ეხლა. ვნახოთ როგორ ხედავს. ამ ურთიერთობას ხედავს ასეთნაირად, რომ არის პერსპექტივა და არის შანსი რაღაცა დაიწყოს თავიდან. არის ამისი შანსი. აბა ვნახოთ თქვენი მონატრება მის მიმართ. თქვენი მონატრება მის მიმართ. მე მგონი ხედავთ, რომ ეს არის შეყვარებული ქალბატონი და თქვენი მონატრებაც ამაშია გაერთიანებული. მესამე: მისი მონატრება თქვენს მიმართ. მისი მონატრება თქვენს მიმართ, ასევე ჩანს მისი მონატრებაც თქვენს მიმართ. ეს არის დროებითი დაპაუზებული ურთიერთობა, როგორც ვხედავ, და ორივეს მხრიდან არის მონატრება. მე აქ მინდა ეხლა ჩავეკითხო, რა იყო მიზეზი თქვენი აი ამ დროებითი დაშორების? რა იყო ამ ურთიერთობის დროებითი აი დაშორების მიზეზი? ემოციური გარღვევა, კონფლიქტი. შეიძლება რაღაც თავი ვერ შეიკავეთ, ან შეიძლება იცით რა, მოაბეზრეთ ერთმანეთს რაღაცა თავი, გესმით? აი ამ გრძნობებში ახლა სულ რომ ადამიანმა თაფლი ჯამოს ყოველ დღე, დღეში სამჯერ დაუშვათ, ან ყოველ დღე რომ ჯამოთ, უკვე აი ელამდე ამოგვივა ხო, და დანახვაც აღარ მოგვინდება მერე თაფლის, ხო ესეა? და ასია სიყვარულშიც, როცა ხშირად ხედავენ ადამიანები წყვილები ერთმანეთს, ხშირი ურთიერთობა აქვთ, ეს ცდება, ეს გრძნობა ცდება, სარეცელი, ეს ლტოლვა ცდება, გესმით? ის მუხტი აღარ არის ისეთი, როგორიც თავიდან იყო, გესმით? ამიტომ თქვენი დაშორების მიზეზი იყო ემოციური გარღვევა. ამაში გულისხმება კონფლიქტი, გაუგებრობა, რაღაც კონფლიქტური სიტუაცია. აბა ვნახოთ, რამდენად სერიოზულია ახლა ეს კონფლიქტური სიტუაცია. ეს ჩემთავად ჩავრთე ეს შეკითხვა, ასე ვთქვათ. ხო, რამდენად სერიოზულია ეს კონფლიქტური სიტუაცია? აქ ეს მამაკაცი მოიაზრება როგორც საყვარელი. ეს არ არის სერიოზული როგორც საქმრო, როგორც ბედი ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ესე ჩანს. ეს არის საყვარელი მამაკაცი საყვარელის სტატუსით, ასე ვთქვათ, რომელიც ძალიან ადვილად შეიძლება წავიდეს ქალბატონისგან, თუ ვთქვათ, რამე არ მოეწონება მას ქალბატონში. ამიტომ გაითვალისწინეთ, აი ეს მამაკაცი, ასეთი მამაკაცი, რომელიც საკმაოდ კარგია, საკმაოდ მომხიბლავია, ქარიზმა აქვს მას, მიმზიდველია და შეიძლება ძალიან ადვილად შეაყვაროს თავი ქალს. ამიტომ ასეთი მამაკაცი ძალიან ბევრს არ დაუწევს მოფერებას და ლოლიაობას ქალს, იმიტომ რომ ის დარწმუნებულია თავის ძალებში და ის დარწმუნებულია, რომ ქალის გარეშე არ იქნება და თქვენგან რომ წავიდეს, ძალიან მალე გამოჩნდება თქვენ აი თქვენი ჩამნაცვლებელი მის ცხოვრებაში. ვნახოთ შემდეგ: მისი მონატრება თქვენს მიმართ. შევეკითხეთ ეს: მისი მონატრება თქვენს მიმართ. მისი მონატრება აი ამ ეტაპზე, რო ვთქვათ რომ მოენატრები და რაღაცა არ ვიქნები მართალი, რამდენადაც ეს ჩანს, რომ აი რაღაც არ არის მონატრება, არ ჩანს მონატრება. კარგით, ვნახოთ აბა თქვენი ნაბიჯი, თქვენ რომ გადადგათ ნაბიჯი, რას იზავს ის რეაქცია მისი? მისი რეაქცია: თქვენი აქტიურობით არის შანსი, თქვენი აქტიურობით და თქვენი აქტიურობით არის შანსი, რომ დაიბრუნოთ ეს პიროვნება. ანუ რა ხდება?
თქვენ თქვენი მხრიდან ელოდებით მის ნაბიჯებს და ის ელოდება თქვენი მხრიდან ნაბიჯების გადადგმას, გესმით? მაგრამ მინდა გითხრათ, აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები როგორ ჩანს თქვენკენ. მისი ნაბიჯები როგორ ჩანს თქვენკენ. მისი ნაბიჯები თქვენკენ არ ჩანს, რატომ იცით? ის დარწმუნებულია, რომ თქვენ გადადგავთ ნაბიჯებს. ეს ადამიანი დარწმუნებულია, რომ თქვენ გიყვართ. უფრო მეტად გიყვართ თქვენ, ვიდრე მას უყვარხართ თქვენ. და ეს ერთგვარი манипуляция, манипуляტორია, გესმით? манипуляციას ახდენს აი ამ გრძნობებით. თქვენს манипуляციას ახდენს. იცის, რომ თქვენ გადადგავთ მის მიმართ ნაბიჯს და არეკავთ და უმესიჯებთ, ნერვიულობთ, განცდებში ხართ და ასე შემდეგ. ეს ჩვენი ვრად კარგად გრძნობს ეს ადამიანი ამ ამბებს. ნახოთ აბა ესე იგი, რა შედეგს, ხო და რა აი ამასთან დაკავშირებით, ესე იგი, თქვენ თუ გადადგავთ ნაბიჯს, თუ დაურეკავთ და მოიკითხავთ ან რაღაცა, შეიძლება პირველივე დარეკილზე არ გამოიქცეს, თავი დაიფასოს. გესმით? ეს მამაკაცის ბუნება და არ გაგიკვირდეთ. თავი დაიფასოს. არც შეიძლება არც პირველი დარეკილის მერე გამოიქცეს, არც მეორე, არც მესამე, ხო? მაგრამ მერე გადმოდგავს ნაბიჯს, იმიტომ რომ რაღაც აბა ვნახოთ როგორი ურთიერთობა ქონდა მას და რამდენად ახსოვს რაღაცა კარგი წუთები თქვენთან. აბა ვნახოთ. ექვსიანის მონეტები, კი ბატონო. ექვსიანის მონეტები, აქ ჩანს ძალიან ისეთი გრძნობები, სასურველი ქალი იყავით მისთვის, ძალიან ბედნიერები იყავით მისთვის და განსაკუთრებით თქვენ, რა თქმა უნდა, და ისიც, იმიტომ რომ მამაკაცისთვის ძალიან ძვირფასია შეყვარებული ქალის გრძნობები, ძალიან. ხო, აბა შემდეგ ვნახოთ, ესე იგი, მისი მონატრება, ეს შევეკითხეთ, მისი ნაბიჯები თქვენკენ, ხო? მისი ნაბიჯები თქვენკენ. მისი ნაბიჯები თქვენკენ. აი ნახეთ, მისი ნაბიჯები თქვენკენ, აბა როგორ გითხრათ ახლა, რომ ეს გადმოდგავს? ეს არ გადმოდგავს პირველად ნაბიჯს. არა, არ გადმოდგავს ეს კაცი პირველად ნაბიჯს. თქვენ გიყურებთ. თქვენ გიყურებთ და თქვენგან აქვს მოლოდინი, რომ თქვენ გადადგათ ნაბიჯი. შემდეგ, განახლებული ურთიერთობა. განახლებული ურთიერთობა, რას მოგიტანთ? მეტ პოზიტივს თუ იგივე წრეზე გავლას? გესმით? ეს იგივე წრეზე კონფლიქტური და გაუგებრობის გზა. აბა ვნახოთ, განახლებული ურთიერთობა, მისი ნაბიჯები, ეს მეტი პოზიტივით იქნება განახლებული ეს ურთიერთობა თუ იგივე წრეზე სიარული? აბა ვნახოთ. ეს არის ცხრიანის თასები. იცით რა არის? აქ ჩანს პოზიტივი, კი ბატონო, კმაყოფილება ჩანს ამ ადამიანის. რაღაცა პერიოდი იქნება კმაყოფილი. აბა ვნახოთ, გრძელვადიან პერიოდზე, რამდენად ჩანს თქვენი ურთიერთობა გრძელვადიან პერიოდზე. შვიდიანის თასები, შვიდიანის გულები, იცით რა არის? აქ ოცნება ჩანს თქვენი, თქვენ ძალიან ძალიან გულით გინდათ, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს, რა შეიძლება დიდხანს. აი ნახეთ თქვენი ოცნება. მოდით აბა ამ ტაროსაც შევეკითხოთ. ეს არის წითელი და შავი ბრილიანტები. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. აქ ჩანს, ნახეთ, ეს ადამიანი, ესე იგი, ელოდება თქვენს ნაბიჯებს და ის მზად არის, რომ თვითონაც გადმოდგას ნაბიჯი. თანაც საჩუქრით მოვა. და შეიძლება რაღაცაში დაგეხმაროთ კიდევაც. ამ შემთხვევაში სასურველი კარგი შეხვედრა იქნება. როცა იქნება. აბა შემდეგ, თქვენი მონატრება მის მიმართ. არა, ერთი წამით, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ტარო? ესე იგი, ვეკითხებათ მეორე დასტას. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? თქვენ ორის ურთიერთობას. იცით რა არის? ცოტა არის ამ ადამიანის ინტერესი, ჩანს რაღაც ფინანსური ინტერესი. თითქოს რაღაცა წელში გამართვა უნდა რაღაცა თქვენით. თან თქვენთანაც იქნება, თან თქვენი სიყვარულითაც დატკბება და თან რაღაცა ფინანსური ინტერესიც არის, ესეც რომ იცოდეთ. აბა რას მოიტანს ეს ურთიერთობა თქვენთვის? მისი ნაბიჯები რას მოიტანს? იგივე წრეზე სიარულს თუ მეტი და მეტი პოზიტივი იქნება? აბა ვნახოთ.
რას მოიტანს ეს ურთიერთობა? ეს არის დიალოგის გზით მოლაპარაკება, საუბარი, კმაყოფილება ორივე მხრიდან, სასიყვარულო ურთიერთობა, ძალიან კარგი, კარგი ურთიერთობა. თქვენ წარმოიდგინეთ ჰარმონიული გაგებაც იქნება თქვენ შორის, უფრო მეტი ვიდრე ადრე იყო. შეიძლება ითქვას, რომ თქვენი ურთიერთობა ადრე უფრო დაძაბული იყო, რაღაც ურთიერთგაგება არ იყო ისეთი და კონფლიქტურიც იყო. და შემდეგ იქ აი ეხლა რომ განმოდგავს ნაბიჯს, თქვენ რომ შემოირიგებთ, ხო, ეხლა იქნება უფრო სხვა. იმიტომ რომ მოდით პირდაპირ გეტყვით, რომ მისი ინტერესი კიდევ გეუნებით, მისი ინტერესი თქვენს მიმართაც არის როგორ არა, იმიტომ რომ იცის, რომ თქვენ გიყვართ და ელოდებით მას და ერთგული ხართ მისი, მაგრამ თან ფინანსური ინტერესიც აქვს. გესმით? Ну, შეიძლება თქვენ ეს გახარებდეთ და არ აქცევდეთ ამას ყურადღებას, თქვენთვის იმდენად მნიშვნელოვანია მისი დაბრუნება. აბა, როგორ ხედავს ტარო თქვენს წყვილს? როგორ ხედავს, რამდენად მოსწონს? ნახეთ. აი, ამოვიდა აი ესეთი წყვილი, ეს არის შფოთვარე სიყვარული, წარმოგიდგენიათ? ეს არის შფოთვარე სიყვარული, ეჭვებით, მოწყენილობით და დროებითი გაუგებრობებით. ზოგადად, აი ეს ურთიერთობა არის ასეთი. დროებითი გაუგებრობები და ისევ შეხვედრები, ისევ შერიგებები, ისევ კონფლიქტები, ისევ შერიგებები და ასე შემდეგ. ხო, აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. და ისე ზოგადად საერთოდ დიალოგი ახლა უფრო შესაძლებელია, ვიდრე ადრე შეიძლებოდა. და ნახოთ, აბა თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. შეიძლება თქვენ არც გაინტერესებდეთ მასთან დაოჯახება. და დასასწაულია პირდაპირ. დაოჯახების პერსპექტივა, ნახეთ. როგორ მიეწყო ერთმანეთს? თან თქვენს თვალწინებს ვიღებ არკანებს. აი, ქორწილი, ჯვისერა, ძლიერი სიყვარული და რა არის იცით, მიზიდულობა. მიზიდულობა. ეხლა კონფლიქტი რომ გემართებათ და ურთიერთგაგება ხანდახან რომ არის, ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვენ შორის მიზიდულობა არ არის. თუ ადამიანის მიმართ ხართ გულგრილი, მაშინ მის მიმართ ყველანაირად იქნებით გულგრილი და არ იდარდებთ, ხო, მასზე. გაუშვებთ და გაუშვებთ თქვენი ცხოვრებიდან. მაგრამ ნახეთ რა ხდება. ეს რაღაც ხანმოკლე პაუზაა და თქვენ ნერვიულობთ მასზე. ცოტა არ იყოს ისიც, მასაც ენატრებით. ესე იგი, ეს რას ნიშნავს? რომ თქვენ ერთმანეთისთვის ხართ, ხო? ერთმანეთისთვის. აი ნახეთ, ოჯახური კავშირი არის პერსპექტივაში თქვენთვის. აი ვინც ახლა მისმენს. ღმერთმა ქნასო თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს კარტები ერთი წამით, რამდენიმე არკანს ამოვიღებ, ბედნიერ არკანებს თქვენ რომელიც გაწყობთ. აი მაგალითად ესენი. ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, ესე იგი ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. ჩვენ ვისაუბრეთ ნაბიჯები მისგან. რას დაგიბრუნებთ ეს ნაბიჯები თქვენ? ძველებურ ბედნიერებას თუ ბოლოდროინდელ გაუგებრობებს და კონფლიქტებს? და იგივე წრეზე სიარულს, ხო? და გაიშალა საჯაროდ ტარო და კარტიც და მოგაწოდეთ ინფორმაცია. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენი მხრიდან, როგორც ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის, ტაროსა და თქვენ შორის, როგორც შუამავალი და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ასეთი იყო ინფორმაცია, ჩემოკარგებო. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ვიდეოს ქვემოთ არის
ინფორმაცია, წერია ინფორმაცია, იქ არის აპლიკაციები ჩამოთვლილი, თუ რომელი აპლიკაციით მოხდება ჩვენ შორის გასაუბრება ტაროზე. თქვენს მიერ მომზადებულ შეკითხვების საფუძველზე გაიშლება ტარო. ინდივიდუალურად თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და ამ თქვენსავე შეკითხვებზე გავშალოთ ტარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა, წარმატება და მშვიდობიანი ცაქონოთ ეს ხალხო. მშვიდობა ყოფილიყოს ქვეყანაზე და ღვთისმფარველობა ქონოდეს. მშვიდობა ყოფილიყოს თქვენს ოჯახებში. მომავალ შეხვედრამდე.